სახალხო დამცველი გიორგი ტუღუში რეკომენდაციით მიმართავს საქართველოს მთავარ პროკურორს დაიწყოს რამოძიება მოქალაქე გიორგი თავთარაძის ცემის ფაქტთან დაკავშირებით. ომბუდსმენის აპარატში აცხადებენ, რომ მათი წარმომადგენელი დაზარალებულ შეხვდა, რომელმაც მათ მოუთხრო, რომ 2012 წლის სამივლის მეგობრებთან ერთად სოფელ ანაკლიაში საზაფხულო ბანაკის მიმდებარე ტერიტორიაზე მეგობრებთან ერთად ღამის დათენებას აპირებდა. მათთან მისულმა პოლიციელებმა ისინი ალკოჰოლური ტესტის ჩასატარებლად პოლიციის განყოფილებაში გადაიყვანეს. თავთარაძე მათ თხოვა არ დაეკისრებინათ ადმინისტრაციული ჯარიმა, რადგან მას უკვე ჰქონდა დაკისრებული ეს სახდელი. ამის გამო პოლიციელებმა თავთარაძეს და მის მეგობრებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ომბუდსმენის ცნობით, მომხდარის შემდეგ დაზარალებულს უჭირს მეტყველება. ამასთან სამედიცინო ბარათში გაკეთებული ჩანაწერების მიხედვით თავთარაძეს სამედიცინო ნაწილში შესვლისას აღენიშნებოდა ნევროზული მდგომარეობა, ნაკაწრი ჭრილობები თავისა და გულმჭერდის არეში.